კიდევ ერთი მარტივი ხრიკი უნდა გასწავლო, თუ ნებისმიერი სამნიშნა რიცხვის გამრავლება გვინდა მეორე სამნიშნა რიცხვზე და ათეულებში გვაქვს ნულიანები, მაშინ ვიყენებთ ასეთ მარტივ ხრიკს. ერთეული გადავამრავლოთ ერთეულზე, სამი რომ შვიდზე გავამრავლოთ, იქნება 21 და დავწეროთ 21. ასეული გავამრავლოთ ასეულის თანრიგზე, ხუთ ჯერ ორი იქნება 10 და დავწეროთ აქეთ, ხოლო შუაში ვწერთ რას? ნახეთ, ახლა ჯვარედინი ნამრავლი უნდა გავაკეთოთ. ასეული უნდა გავამრავლოთ ერთეულზე, მეორე რიცხვის ასეულიც გავამრავლოთ ერთეულზე. ხუთ ჯერ შვიდი ხომ არის 35? ხოლო ორჯერ სამი არის 6. მათი ჯამი კი ჩავწეროთ ამ ორ რიცხვს შორის. 35-ს რომ 6 მივუმატოთ არის 41. აი ამათ შორის ჩავწერ და 503 რომ გავამრავლოთ 207-ზე იქნება 104 121. მოდით მეორე რიცხვიც გავაკეთოთ ანალოგიურად. ცხრა ჯერ 6 არის 54, დავწერე ბოლოში. ოთხ ჯერ სამი არის 12, დავწერე მარცხენა მხარეს და ჯვარედინი ნამრავლით. ექვს ჯერ ოთხი არის 24, სამჯერ ცხრა არის 27, ხოლო 24-სა და 27-ის ჯამი არის 51. აქ გვინდა ჩვენ მხოლოდ ჯამი, რომელსაც ჩავწერთ ამ ორ რიცხვს შორის. 51. 409 რომ გავამრავლოთ 306-ზე, იქნება 125 154. მოდით 708 უკვე თქვენ გაამრავლეთ 204-ზე, ნახეთ როგორი მარტივია მსგავსი გზა. თუ მოგეწონა ვიდეო, აუცილებლად გაუზიარეთ სხვებსაც.